გაუმარჯოს. ესე იმიტომ ვარ, რომ თავს ვიცავ ვითომ ხალხის სუდისაგან. არა, მალე გავთიშავ, მითხანი არ დაწვალებთ, იმიტომ რომ გამწორი მაქვს ჩართული და ქვაბი ზომები ნახეთ. მაქვს და თული ხახვი. ხახვი დავჭერი ერთი ქორწილის სუფრა. ეხლა აქ მაქვს სოკო, რომელიც წეღან გადახდა, ეს წვრილად დაჭრი, რომელიც მარტო ხახში უნდა მოუშუშო, არ ვიცი და ვისაც რაზე უნდა დაიმატებს მერე, მარი ცუდავ, მარტო. და ეს, რომელიც ხვირად დავჭერი, თავისუფლად ჩემზე ჩაკრჩო ეს, ამით ვაკეთებ ჩაქაფულს ბიცოლაჭების რეცეპტით. არ დაგიწყებთ, უი როგორი გემრიელი და უი და უი, იმიტომ რომ ბიცოლაჭების რეცეპტია და გემრიელი იქნება. ეს საჭმელი არ მიჭამია. სამაღლე იმიტომ ლაპარაკობ, რომ ისა ეს რუხრუხებს და ეს უფრო მალე იმაში ვენდო ცოდა. და სპეციალურად აი დიდ ქვაბში, რომელსაც ვაკეთებ იმბებს, იმისთვის ვინახავ კულჭს. რადგან ჩემმა თავმა უკვე მიიღო ის გადაწყვეტილება და დათანხმდა და უკვე მისდევს იმ გადაწყვეტილებას, რომ ერთხელ უნდა ვჭამო და გემრიელად. Ну, დანარჩენი ცოტა. თავარი კერძი ვითარი რა. მოკლედ დავფიშავ ახლა, რადგან ამ ხმოვში მე ვიდეოს არ წერ ხოლმე, უბრალოდ მინდოდა ეს მენახები თქვენ. ეს არის გემრიელობა, ხალხო. სოკო ვისაც უყვართ, თქვენს სახელზე შეჭამ ერთჯერ ჯანდაბას. ხო, კომენტარები ჩაიქა. ორივე ვიდეოზე ჯერჯერობით ჩართულია. იმაზე ეთყობა დიდი ხანი, ნუ თავი დავანებო და YouTube-ის საზოგადოება შემეშვა. ჩავყაროთ. ანუ არ გეგონოთ, რომ აი ამ ქვაბით, ანუ ეს ბოლომდე გამოვა. უბრალოდ ეს ხომ მე პატარავდება. ცოტავდება და ეხლა პატარა ქვაბში ფიზიკურად ვერ ამოურევი და ჩაქვარე საჭიროდ, რომ მურაბის ის გავმეტან, არაში ძირთადად მურაბებს ვაკეთებ. ხოლმე ასე რომ ანუ სინამდვილეში ამ ხელა ქვაბებს არ აგვაქვს საჭმელი და პატარები ვიქნები. თავკათო დაბიწვა. დაბიწვა თავკათო. მართლა დაბიწვა. ახანი გამორთე, რომ სიტყვა თქვა რა. სიტყვი გამოვიდა. აი ძირა სკავს ეს. აი ეს რა იყიდება ხოლმე. კონსერვის კი არა და რაც აქვია ფილის, აი ის შეხედულობა აქვს, მაგრამ უფრო გემრიელია ის პლასმასია. რო არ იგრიკება და არ იხარშება. ძალამაზია. ნახეთ, ძირში ნახეთ რამდენი გამოვიდა. ეს ახლა ჩავყარე. ახლა ესეც გავუკვე წყალს. პრინციპში ამის ჩართვა აღარ არის საჭირო, მარტო ხახვის სული მარტო ხედა და მეც ეგარ იყოს. ესეც, ანუ ერთნაირად ვაკეთებ იდეაში ეგრია. უბრალოდ იმას ისპანერზე დავამხმარო მე. ამან თავისი წყალი გაუშვა და ისიც გაუშვებს უეჭვებს. მეტრო დაამბევს უშვებსო ბიცოლას თემა დაბანინეთა და სარვაკაკუნეთ. ხო და თავის წყალში უნდა მოიშუშოს რა. ეს რჩება უკვე. და დიდი სიამონებით გავსინჯავდი ერთხელ. აი ცოტა დიდი იყო რამე რომ გავიკოკებო. ერთი კოზიც მქონდა რითიც ურევდი აი აქ, მაგრამ თლიანად ჩამივარ და ქვაბში აგრიგოც ნუ სამოვიღე. თან ისეთ პერიოდში უკვე ხახვი რო იწვებოდა. მოდი გავსინჯო. დედაჩემს უყვარს ძალიან სოკო. აი ამ ხელა, აი სუნის რო ესმის, სუდად ხდება ადამიანს, იმდენად უყვარს. მაგრამ აი ამის ნახევრის ნახევარის რო გასინჯოს, დედა აღარ მეყოლება. დედა რა გამარილიანია. რახელებმა და გააკეთა. რახელებმა დაკეთა და რა ენა მასწავლა. ამ ჩემი თავი ჩავახსო ბიცოლაჩების და ჩემი და შვილი. ხარანაი რეკლამას უკეთებ, ნიდალოს ეს ხარანაი და ვერ დავნიშნე. აჰა. ამასაც უკვე ქინძი. მაგრამ იგივე გაბო არა ეს ის. ამას არ ფსაუწო, ჩვენ პატატარა ქვაბში გადავიდეთ. აი ესე, ძალიან სწრაფათა კულინარიულობ მე. კაიქი გამოიქე, გადაყარე, ჩაყარე, მე მიურე, მოურე, გადახსენი პური ჩადეში გაჭამე. გადავაკეთე.
გადავაკეთე რა, ცოტა ტომატი უყავი და ტომატში ჩავშუშე. ძალიან ცოტა დავისხი. რადგან გავსინჯორა ვიც მაინც კაცო. პატარა პური პატარა ეს. იქნება ხოცამ ხალხს. მაგრამ პრინციპში მაშინ ვიზაჩების ოჯახი აღარ იქნებოდა, ხამდე რაც იმათ ესაჭამეს. ანუ ბიცოლაჩები ჯერ ტესტავს ხოლმე რა. დაბუაჩებს აჭმევს. ხოდა მე ვეჭამე თვითონ და ეხა მეც მე ეგეთ იმას ანანით არ ვაჭმევ ეხლა ეგეთ. ავდგები და ავიღებ და მე თვითონ შევჭამ და დაველოდებ 15 წუთი. ეს ადავიწყო. ხო, ეს კეთდი ბორჩა. ეხა რომ ერთ მოვჭამე. გეუბნე რა, შეფათავა არ და პოვრათავა დაბადებ. ეს მაკარონისა მალე ორივე საჭმელი და გასოკოვდა. აჰა, ერთი მურჩა, მეორე დაიწყო. ეგეც ეგ. ეხლა შევჭამდა 15 წუთში, ამის გაგრძელება ვიდეო თუ აღარ იქნა. ყოველ შემთხვევაში რა ვიცი. არაფერი შეთი არ მაქვს დანატო, ვარისავი ბავშვი ყავდა ვიმიხედეთ. ფუმრო ბაიქი იყოს და ძალიან გემრიელი, მაგრამ ეხლა უნდა განახოთ. აი ამ ქვაბიდან, ანუ წირო ქვაბი გა, რამდენი გამოვიდა. Ну, მართლა მეტი არ შევიჭამია მე. ავიტყვი. Ну, არა, მაკარონიც კარგი იყო. Ой, ეს ქვაბი გამოვიდა. აი ამ ქვაბიდან ზომა ნახეთ. ერთი ბეწო, ოღონ ამაშიც ერთი ბეწოა. იდეალურია. ანუ ისაც სოკო უყვარს, მიაყოლოს მაკარონს. ეს აქ დავდომელი ამ ყველაფერს ყოველდღიურად ფესი არ გავშლი. ეხლა პარალელურად ქვაფსაც გავხეხავ, გავრიცხავ და დავალაგე ყველაფერს, მაგრამ ესეთი რაღაცა რო ხდება, ნერვოზი მემართება. ეს ხა მოიშუშება, უძავს იმ წარეს, მარებს და კინს. ბევრი კინს. ახუნაც უნდა, მაგრამ არა მაქვს. ამიტომ რაც დაწყება, არა მაქვს. არა უშავრა კინძიც მაგარი იქნება. აი ესე. იმასაც გავუსინჯა, აუცილებლად სურო გავჭიბო ფეხები. დაველი ხა. თანავალაგო. და რაღაცას რო აკეთებ, თან დავალაგო, თორე ой მე. აი ეს კერძი ასე გამოიყურება, ნახეთ რა მხელები. ეს უბრალოდ გასასინჯა თამოიღე. და თქვენი თვით რო კამერა ასუქებს, ანუ სინამდვილეში ამდენი არ არის. მაინტერესებს სოკო რამდენად მოიხარშა, მაგრამ კარგად ჩანს ჯერ მე მგონი მოხარშა. თუ არა ჩავაბრუნებ. ანუ ეხლა ნახავ გავსინჯავ რამდენად. კარგია. და ნახოთ გადავრჩები თუ არა ამდენი სოკოს ჭამის შემდეგ. აი დიდა დაჭრილი სოკოები მოხარშა. ზოგადად მეგონა რომ მე პატარებად უნდა დაჭრილიყო სოკოები. ასე მეგონა ხოლმე, მაგრამ სანამ ბიცოლაჩემმა თავისი გაკეთებული ჩაკაფული არ გამიგზავნა ამის. ხოდა მივხვდი რომ დიდები უფრო ძირფასი და გემრიელია. აქ მარილი, სიმწარე და კინძი. კინძი უფრო მეტი მინდოდა, მაგრამ ეგეც ცოტა დავტოვე იქნებ რამეში დაგჭირდეს. მოკლედ ახლა გავსინჯავ და გეტყვით მოვკვდი თუ დავრჩი. Ну, принципში თუ მოველი, ესე იგი დავრჩი. თუ არ და ვეღარ გეტყვით. Ну, გეტყვია. ეს პატარა მინდო რობელი, ჩემია. Ну, да, я хочу так, как лебели. На-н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 а